Evri ragazza, gavakete magram. Evrameshi magram. Geumlebit udidesi. Pirlada tavar mitki. Rasat nakirdebit, is autsilebnat chesruldeba. Da ase gazlierdeba chveni kveqana svanaira tsarmoudgenelia. Sakhmtsipo dagekhmarebat იმ პროდუქტის მეზობლებში პირველად თავარ მომთქი. ოდია მისი ვა 1 მეტრა მავთული არ მომთქი. 1 სტატობრიც ხო თუ გინდა ჩავიდე და ჩემ. პირველად თავარ მომთქი. აი რა დოლაბარაგოს ბატონი გახა. მაგას გავაკეთე ლიმონადი. მეფაცხას გავაკეთე. მეფაცხას გავაკეთე. მაგრამ მე რატომღაც არ ვჯერა. არ ვიდა გაჩერდი. იგორს ალბათ თუ არსებობდა არც იცოდა. პირველად თავარ მომთქი. ფუჭი სიტყვები რო დახარჭა დღეს ანალოგიური ფუჭი სიტყვები დარჩება მომავალშიც რა თქმა უნდა. კახი კალადეს კაი მე არმას იმედი. პირადად არმა მე ახლის კაცს 73-ის კაცს დებუდადო და არმა იმედი. კალადე. ხო ჩახან ხო რა ამ ხელავი მანდე?